თამარ გვერდითელის ფონდი წარმოგიდგენთ თამარ გვერდითელის საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალს მუსიკას საზღვრებს გარეშე. 21-23 აგვისტო, საღამოს 9 საათი, ბათუმის მუსიკისა და ხელოვნების ცენტრი, ბათუმის პიაცა. მონაწილეობენ თამარ გვერდითელი, იტალიელი ტენორი ალესანდრო საფინა, ანსამბლი შვიდკაცა, გიორგი სუხიტაშვილი, ნოდიკო ტატიშვილი, აკორდეონისტი მარიო სტეფანო პიეტრო დარჩი, სიმფონიური ორკესტრი ჯანლუკა მარჩანოს დირიჟორობით. ბილეთები იყიდება ბილეთები ჭიზე ბათუმის მუსიკისა და ხელოვნების ცენტრში და ბათუმის საზაფხულო თეატრის სალაროებში.